Для сюжета это не интересно. რატომ არ სურს საკუთარ წარსულზე საუბარი ჯავახეთის ფუძემდებელს, ყარაბაღის ომის მონაწილეს, უკანონო შეიარაღებული ფორმირების ხელმძღვანელს, შემდეგ კი პოლიციის უფროსს, ნაციონალური მოძრაობის კანდიდატს ახალქალაქში სამველ პეტროსიანს. Вы отказываетесь дать интервью. Я в вашем без комментариев. ჯავახეთის ახალი რეალობა, ჯავახეთის ძველი და ახალი ლიდერები ერთმანეთის წინააღმდეგ. Чтобы отбирать голоса от оппозиции, от Иванишвили, с меня делают сепаратизм. ეს არის უბრალოდ ხმების, ვთქვათ, გააქტიურების, თავის სასარგებლოდ გააქტიურების მეთოდი რეგიონში, სადაც აი ამ ავტორიტეტებს, ორგანიზაციებს, ნაციონალისტურ ორგანიზაციებს და კლანებს აქვს ძალიან დიდი მაკონტროლებელი მნიშვნელობა არჩევნების პერიოდში. რას მოიტანს ჯავახელი ნაციონალისტების ქართულ პოლიტიკაში ჩართვა? ნახეთ კვირას საღამოს 10 საათზე, სტუდია GNS-ის მიერ მომზადებულ კვირის რეპორტაჟში.